ჩვენ ვიმყოფებით ბათუმში, მეტროპოლის ახალ პროექტზე, მეტროპოლი ოვალი, რომლისთვისაც ბაუმერი სრული საინჟინრო სისტემების ინსტალაციას ახორციელებს. მრავალ პროექტში გათბობა-გაგრილების ხარჯები კვლავ საერთო ტარიფით ნაწილდება. სწორედ ამ გამოწვევის საპასუხოდ, ბაიერის მეშვიდე თაობის, VRF სისტემისა და დანფოსის ტექნოლოგიების გამოყენებით, ბაუმერის გუნდმა უზრუნველყო ცენტრალური გათბობა-გაგრილების და ცხელი წყლის სისტემების ინტეგრაცია, ინდივიდუალური აღრიცხვა. თითოეულ აპარტამენტში ხარჯი ზუსტად რეალურ მოხმარების მიხედვით დაითვლება. პროექტში ასევე ინტეგრირებულია BMS, სახანძრო უსაფრთხოების, ვიდეომეთვალყურეობის და სუსტი დენების თანამედროვე სისტემები. პროცესის ოპტიმიზაციისთვის ობიექტზე მოწყობილია თუნუქის საამქრო, სადაც საჭირო დეტალები ადგილზე მზადდება. ეს გვაძლევს საშუალებას უფრო სწრაფად და ეფექტურად ვმართოთ სამუშაო პროცესს. ბაუმერის მიერ შექმნილი საინჟინრო ეკოსისტემა სრულ პროცესს აერთიანებს მასალების შერჩევიდან ინსტალაციამდე, რაც თითოეული პროექტის ერთიანი და მაღალი სტანდარტით მართვას უზრუნველყოფს.